ახალგაზრდულმა რესურსებმა პრობაციონერებთან დაკავშირებული პროექტის სამუშაო შეხვედრა გამართა. ექსპერტთა ჯგუფისგან დღეს ახალგაზრდული რესურს ცენტრი პროექტთან დაკავშირებით რეკომენდაციებს ისმენდა. პროექტი, რომლის მიზანი პირობით მსჯავრდებულების საზოგადოებაში რეინტეგრაცია და რესოციალიზაციაა, ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პრობაციონერების ასაკობრივი ჯგუფი 35 წლამდეა შეზღუდული, თუმცა ქალებისთვის შეზღუდვა არ არსებობს. პრიორიტეტები რაც დასახულია პროგრამაში, ძალიან მნიშვნელოვანია ყოველი პირობით მსჯავრდებულისათვის და ხელს შეუწყობს მათ რესოციალიზაციას, სოციუმში ინტეგრაციას, მათ აღქმას როგორც საზოგადოების აქტიური წევრებისა და ისევ დაბრუნებას მათ საზოგადოებაში. ამ გათვალისწინებულია ასევე მიკროგრანტების პროგრამა, აქ გათვალისწინებულია მათი გადამზადების და დასაქმების პროგრამა, რაც ეს კომპონენტებიც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მე ესე მიმაჩნია და მთლიანობაში პროექტი ჩემი თვალსაზრისით ძალიან შედეგიანი და წარმატებული იქნება.